იმიტომ რომ როცა ხედავ ქვეყანაში რომ ხდება ის რაც ხდება და როცა შენი რეაქცია არის მხოლოდ და მხოლოდ რეაქცია, ეგ არის კატასტროფა. განსაკუთრებით თუ ბიჭი ხარ. რატომ? იმიტომ რომ აი მაგ რეაქციის დროს, უსუსურობის დროს, როცა არ იცი როგორ მოიქცე და ხედავ რომ აი ეს სამყაროში, ნუ ქალაქში, უბანში თუნდაც არ ვიცი, ნებისმიერ ადგილას, ამ შემთხვევაში კი ქვეყანა ვთქვათ. როცა ხედავ რა ჯანდაბაც ხდება და შენი მდგომარეობა ერთადერთი არის რეაქცია, რომ ურა ცუდია, ო ეს რა ხდება, ო არა, არა, არა. ეგ არის დამღუპველი შენთვის, როგორც ბიჭისთვის. იმიტომ რომ მაგ დროს რა ხდება? მაგ დროს ტესტოსტერონი გივარდება მარტივად და სწრაფად და პროლაქტინი გემატება. პროლაქტინი სწორედ ის არის აი ამ სოციალური სტრესის დროს, რაც გაძუკნებს. და მნიშვნელოვანია, რომ სიტუაციებში არ იყო ის, ვინც წუწუნებს, არამედ გააკეთო რამე, თქვა რამე ხმამაღლა, ამით მიიპყრო ყურადღებას, შენი მოგება, შენი ზრდა. რამე შეცვალო, თუნდაც ფიზიკურად. რამე მოქმედება გააკეთო, გარდა იმისა, რომ წუწუნი იყოს შენი მდგომარეობა. ხალხი მდიდრდება ამ აქციებით, მაგალითად. ორივე მხარეთან. მაგრამ ეს რა თქმა უნდა მხოლოდ აქციას არ ეხება. რამე უნდა გააკეთო? სიტყვით გამოხვიდე, არ ვიცი, მხატვარი ხარ, დახატე რამე, არ ვიცი. ის გააკეთე, ეს გააკეთე. რამე უნდა გაუკეთო? ტრანსფორმაცია უნდა გაუკეთო სიტუაციას უკეთესობისკენ, რა თქმა უნდა. შენი საკუთარი უკეთესობისკენ და რა თქმა უნდა ხალხის უკეთესობისკენაც. წინააღმდეგ შემთხვევაში თუ გექნება ეგეთი რეაქცია, დადებილდები. დაჩლუნგდები, დაპროლაქტინდები, გაძუკნდები. და ეგრეც ხდება. შეხედე რუსეთის ოპოზიციას თუ არ გჯერა. სწორედ ეს არის რაც ხალხს გაუკეთეს. პროლაქტინი იბუსტება, ვიმეორებ, სოციალური წნეხის დროს. როგორ უნდა იპოვო საკუთარი გზა ცხოვრებაში, როცა გულახდილად ამაზე პასუხს ვერავისგან ვერ გაიგებ? შეხედე, ეგეთი კითხვა, როგორიც არის, როგორ უნდა იპოვო საკუთარი გზა ცხოვრებაში? როგორი ცხოვრებით უნდა იცხოვრო? ეგ მეგობარო არის ბიოლოგიური მდგომარეობა. ეგ რაც გაქვს არის სუფთა ჰორმონალური პრობლემა. სულ რაღაც რამოდენიმე დანამატის მიღება გჭირდება, რომ ეგ გაგიქრეს ეგეთი კითხვა. ეგ არ არის ნორმალური კითხვა. იმიტომ რომ ეგ ცხადი უნდა იყოს შენთვის. იგივენაირად ცხადი უნდა იყოს, როგორც არ ვიცი, რო წყურია და წყალს რო იცნობ ეგრევე და დალევ. დაივიწყე უბრალოდ ეგ კითხვა, საკუთარი გზა როგორ უნდა იპოვო ცხოვრებაში. დაივიწყე ეგ კითხვა. ეგ არის ბაგი ტვინში, ხო ხტები? ბაგი არის. არ გეგონოს რომ ანდრამე აზრიანი არის. არა, ბაგი არის ეგ. და მაგ ბაგს სჭირდება ბიოლოგიური დაფიქსვა. ყველა სხვა ფიქსი არის მასტურბაციაზე, მასტურბაციის გადაბმა. ორჯერ მასტურბაცია ერთის ნაცვლად. ნიკო, პროგრამირების სწავლას ვაგრძელებ და AI-ის მეშინია, მაგრამ მაინც ვაპირებ და რამეს მირჩევ, მაგიტო შევწყვიტე ვიდეოებსაც გადავხედე მაგაზე, ზოგმა კიო, ზოგმა არაო, ვერ გავიგე. ჯობს რომ შეწყვიტო კი. ჩემი რჩევა არის ასეთი, იმიტომ რომ თუ არ შეწყვიტე, მუდმივ ტანჯვაში იქნები, რომ მუდმივად შეიცვალო ცოდნა, მუდმივად იყო ჩართული ძალიან მოსაწყენ პროცესში და ასე შემდეგ და ეგეც მალე ამოიწურება. ამიტომაც პირადად მე, არ ვიცი, შვილი მყავს სიტყვაზე და მეკითხება, პროგრამირება ვისწავლო? პასუხი იქნება არა. არა და არა. იმიტომ რომ ეგ იქნება ძალიან ტანჯველი და გრძელი პროცესი. თუ უკვე არ ხარ, არ გირჩევ. რომელ პროფესიას ხედავ როგორც ყველაზე პერსპექტიულს? არც ერთს. არც ერთს. პროფესია უნდა დაივიწყო ამ საუკუნეში, თუ კი შორს გინდა რომ გაიხედო. უნდა დაიწყო ფულის კეთება. პროფესიის 99% ფულს არ გაკეთებინებს. ეგ არ არის შემოსავლის წყარო, ეგ არის სამსახურის პოვნა. სამსახურები ხრება. შეცვალე მთლიანად ფოკუსი პროფესიის არჩევიდან და სამსახურში მოწყობიდან, თუ კი რაღაცა ძალიან შორსი ხედები და გინდა რომ ჩოულებრივზე უკეთესად იცხოვრო, შეწყვიტე აი ფოკუსი, მოაშორე. პროფესია, სამსახური, რომელი სამსახური, რომელი პროფესია, ჩანაცვლდება ყველაფერი. უნდა დაიწყო ფულის კეთება შემოსავლის. და შემოსავალი არ არის, როცა 9-დან 5-მდე რაღაცას აკლავ თავს, ვიღაცას ამდიდრებ და იღებ იმ თანხას, რომ იგივეს კეთება გააგრძელო. ეგ არ არის ის, რაც დიდხანს გასტანს. ეგ არ არის ის, რაც სტაბილურია. ეგ არ არის ის, რაც
ეფექტურია, ეგ არ არის ის, რაც კარგ ცხოვრებას უზრუნველყოფს. Ну а ეგეთი სამწუხარო რეალობა არის, მაგრამ მაინც თუ უნდა აირჩიო, აირჩია ისეთი, რომელიც არ ვიცი. პირველი არ არის, რაც ჩანაცვლდება მაგალითად. იდეალური დრო არის, რომ მაქსიმალურად დაფიქრდე ამ სიტუაციაში შენთვის სარგებელი როგორ მოიპოვო. შეიძლება არ ჟღერდეს ეს რაღაცა კომფორტულად, ლამაზად, მშვენივრად, მაგრამ ვინც სარგებლობს, იმისი ცხოვრება უკეთესი ხდება. ვინც არ სარგებლობს, იმისი უარესი და არჩევანი მარტივი არის. ამიტომ დაიწყე რეაგირება მაგ ყველაფერზე. რეაგირება მოქმედებით და არა იმით. და ამაზე ვისაუბრეთ უკვე. ყველა სიტუაცია შენ სასარგებლოდ გამოიყენე, აი ეს არის გამოსავალი. თუ კი არ შეგიძლია რომ შენ სასიკეთოდ გამოიყენო, უბრალოდ მოერიდე, არ მიიღო. აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ეგ დაგაგდებს პიროვნულად, გაგაუბედურებს. და ავხსენი უკვე რატომაც და რა მექანიზმებით. თუ არ შეგიძლია რომ შენ სასარგებლოდ გამოიყენო სტრესული ინფორმაცია, მიაგდე, იყავი უცოდინარი. შობს უცოდინარი იყო ვიდრე განადგურებული ჰორმონალურად პირველ რიგში. და ეს ყოველას არ ეხება, რა თქმა უნდა, ეს რჩევა. ცხადია რომ არა, ეს ალბათ არც უნდა დავაკონკრეტო. კონკრეტულ ადამიანებს ეხება. იმაზე კონცენტრირდი, რომ მაქსიმალურად მეტი ფინანსები მოიპოვო, იმიტომ რომ ეგ არის ბოლოფსონი და ეგეც არ არის სანდოფსონი რორამე. იმიტომ რომ ფიატ სისტემაზე არის დამყარებული მთელი ფული. რაც შეიძლება ნებისმიერ წამს ჩამოიშალოს. ამიტომ უკანასკნელი ფსონიც კი, ყველაზე კარგი ფსონიც კი არ გაქვს არანაირად დაზღვეული და ეგეც კი თუ არ გაქვს. უფრო ცუდ ტრაქში აღმოჩნდები, მეგობარო. ისეთ ტრაქში, რომ